უბედური შემთხვევა საფრანგეთში ქვეყნის სამხრეთით ავტომობილი ხალხის მასაში შევარდა. Როგორც ირკვევა, ინციდენტის შედეგად სამი ადამიანი დაშავდა. Გავრცელებული ინფორმაციით შემთხვევა სკოლის მახლობლად მოხდა. Автомобилист мцголи полициям უკვე დააკავა სამართალდამცველების თქმით დამნაშავე 28 წლის მამაკაცია. Დაშავებულები ჩინელი სტუდენტები არიან. Ორი მათგანი ამ დრომდე საავადმყოფოში იმყოფება, მათი მდგომარეობა ექიმების თქმით საკმაოდ მძიმეა. Ადგილობრივი მედიის ცნობით ავტომობილის მძღოლი ფეხით მოსიარულეებს განზრახ დაეჯახა.